პრეზიდენტმა დღეს მიმართვა გააკეთა მინისტრთა კაბინეტის მისამართით. თუ მოის მისამ მინისტრთა კაბინეტის მისამართით გააკეთა მიმართვა, რომ თქვენ მაინც ამოიღეთ ხმა და ისე ხე პრეზიდენტმა მიმართა მინისტრთა კაბინეტს. დაახლოებით ტექსტი იყო ესეთი, რომ თქვენ მაინც ამოიღეთ ხმა, იმიტომ რომ ისეთი განცხადებები, როგორც არის ბოევიკების მომზადება საქართველოში, აზარელებს ქვეყნის იმიჯს. თვლით თუ არა, რომ სამართლიანია პრეზიდენტის ეს შენიშვნა და მიმართვა მინისტრთა კაბინეტის მისამართით? არ ვიცი, არ ვიცი.